BMG წარმოგიდგენთ. ფორბსის იანვრის გამოცემაში გამოქვეყნდა სტატია, რომელიც გასულ წლის ეკონომიკურ მაჩვენებლებს აჯამებს და ამასთანავე 2018 წლის გეგმებზე და გამოწვევებზე საუბრობს. სტატიაზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ 2017 წელი ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით მოსალოდნელზე უკეთესი აღმოჩნდა. მთავრობამ 4%-იანი პროგნოზით წლის ბოლოს 4,5-მდე ამაღლა, თუმცა იანვარ-სექტემბრის მიხედვით ეკონომიკურმა ზრდამ თითქმის 5%, 4,9 შეადგინა. კიდევ რა დადებით ტენდენციებზეა საუბარი სტატიაში. გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვან ეკონომიკურ მოვლენებს საქმიანდილის კიდევ ერთი თანაწამყვანი მის ახალ ამპლუაში მარიამ ადამიანში აჯამებს, მარიამ დილამშვიდობის, მოხარული ვარ, რომ ხარ ჩვენთან ერთად და გისმენთ მოგონებთ. ეკონომიკურ მოვლენებზე, მნიშვნელოვან მოვლენებს ალბათ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლით დავიწყებ, გარდა ამისა. მოგების გადასახადის რეფორმის ზალაში შესვლა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ჩინეთთან გაფორმებული ხელშეკრულება ანაკლის სპორტის პროექტის დაწყება. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გახსნა და 4 სამინისტროს გაუქმება. ასეთია გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები. გამოცემა ფორბსზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ საერთო ჯამში ეკონომიკური განვითარების მხრივ 2017 წელი 2016-ზე უკეთესი იყო და მეტიც. მოსალოდნელსაც კი გადააჭარბა. ეკონომიკური ზრდის ტემპზე დადებითად იმოქმედა ტურიზმის, ექსპორტისა და ფულადი გზავნილების ზრდამ, თუმცა უფრო დეტალურად და ჩაშლილად თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ფორბსის სტატიის ავტორი და საქართველოს რეფორმების ასოციაციის ეკონომისტი ბესო ნამჩავაძე და ეკონომიკის დოქტორი ლევან ქისტაური ისაუბრებენ. დილამშვიდობისა. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბესო, ავსებოთ უნდა კითხო, მე მახსოვს 2016 წელს ანალოგიურ პერიოდში წერდი, რომ 2017 წლის მთავარი გამოწვევა იყო ლარის კურსის სტაბილურობა და ეკონომიკური ზრდის ტემპის ამაღლება. 2017 წელს რამდენად გამართლდა ეს პროგნოზი და იყო თუ არა მართლაც გამოწვევა ეს გასულ წელს უკვე? იახ სამწუხაროდ ლარის კურსის მიმართებაში გამართლა მიმირჩევნია. გამოწვევები არ გამართლეს ხოლმე, როცა პროგნოზად ვაკეთებ, მაგრამ გამართლა. ეკონომიკურ ზრდასთან შედარებით, შეიძლება ითქვას, რასაც მოველოდით იმაზე უკეთესი გამოვიდა. ჩემი აზრით, უფრო საგარეო ფაქტორებით იყო გამოწვეული, მაგრამ გაგვიმართლა ამ შემთხვევაში თუ წინა წლებში საგარეო ფაქტორები უარესი იყო. აღნიშნავდი ინფლაციას და მართლაც ძალიან ცუდი წელი იყო ამ მხრივ, რომ 7%-ზეც კი ავიდა სამხმარებლო ფასების გაძვირება, რამაც მოსახლეობა ძალიან დააზარალა. თუმცა იყო დადებითი მოვლენებიც, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ და იყო ისეთი მოვლენები, რომელიც შეიძლება არ აისახა ყისერად 2017 წელზე, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯია, იგი უვიზო მიმოსვლა, ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა, სხვადასხვა მსხვილი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს ბუნებრივია წელს და მომავალ წლებში უფრო გამოიღებს შედეგებს ვიდრე თქვა გასულ წელს. შევახსენეთ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება პატრონოვან თქვენს რა მკითხოთ, წელს რამდენად აისახება ეკონომიკაზე ეს მნიშვნელოვანი მოვლენა 2018 წელს უკვე ქვეყნის ეკონომიკაზე? მოგესალმებით, ძნელია ახლა იმაზე საუბარი, ესე მომენტალურად დროის ხო, მოკლე მონაკვეთში აისახება, ვინაიდან ამას ეს არის შესაძლებლობა ბიზნესისთვის, ხო? ძალიან კარგი შესაძლებლობა ამავდროულად, ჩინეთის ბიზნესისთვისაც, რა თქმა უნდა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ პატარა ბაზარი ვართ, აქ ძირითადი აქცენტი და ძირითადი ბენეფიტები ალბათ ჩვენი ბიზნესისთვის არის. ერთი და მეორე მხრივ ჩინეთისთვის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავხდეთ და მათთვის ვიყოთ გარკვეული ჰაბი თუ გარდამავალი ეტაპი ევროკავშირის ბაზარზე გასვლისათვის ამ შესაძლებლობების გათვალისწინებით. მე არა რაღაცა მოძრაობები, პოზიტიური შედეგები ამ თვალსაზრისით აუცილებლად იქნება, მაგრამ გვექნება იმის მოლოდინი, რომ ამ ხელშეკრულებების გამოყენება იქნება რაღაცას გარდამტეხი ჩვენი ეკონომიკისთვის მიმდინარე წლის განმავლობაში. პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დადებითია. მარიამის კითხვებიდან, რაც ბესოს მიმართ ჰქონდა, თვლი თუ არა, რომ 2017 წელს არის მაქსიმუმი იმ გამოწვევების ფონზე მიღწეული, რაც კი შეიძლებოდა, მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია ყველას, ვინც ამ სტუდიაში ვსხედავთ, გაცილებით მეტი გვინდა ეკონომიკური ზრდა და ამაზე ცალკე სტატია აქვს ბესოს კიდევ მიწყვნილი რამდენიმე სცენარი, როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანა სხვადასხვა ეკონომიკური ზრდის კვალობაზე და რა გამოწვევები დარჩა. მოდი როქირება გავაკეთოთ შენს და ბესო ნამჩავაძეს შორის, რა გამოწვევებს ტოვებ 2018 წელს, როგორც მთავარს, რაც წინ უნდა დავუდგეს.
ძნელი ახლა იმაზე საუბარი შეიძლებოდა თუ არა უკეთესი ახლა რამდენი ეკონომისტიც იქნება თუმცა რამდენი პოლიტიკოსიც ალბათ ყველას თავთავისი სცენარი იქნება ყოველ შემთხვევაში ცუდი წელი ნამდვილად არ იყო ეკონომიკური შედეგებიდან გამომდინარე ალბათ უკეთესიც შეიძლებოდა თუმცა ეკონომიკა ისეთ სფეროა რომ ურემი რო გადატრიალდება მე ჩანს ხოლმე შედეგი და წინასწარ ყოველთვის ადვილია გეგმების დასახვა გამოწვევები ჩემი აზრით რჩება იგივე რჩება რაც მიმდინარე წლის განმავლობაში იყო და პირველ რიგში ეს ისევ და ისევ ლარის კურსთან არის დაკავშირებული აქ ერთ რამეს მინდა ხაზზე გავუსვრო აქ თავარი გიორგი მოიხსენება რომ არ არის იმდენად ნიშნული თუ რა ნიშნულზე იქნება შეიძლება ძალიან არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ უფრო მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ბიზნესისათვის თუ რყევა როგორი იქნება. კი ბატონო. ხო, აი ეს დიდი ვოლოტირება, დიდი რყევა, სწორედ ეს არის, რაც გაუგებრობაში ამყოფებს საზოგადოებასაც და ბიზნესსაც და არაძლევს საშუალებას რაღაც დაგეგმოს და შვიდად მისდიოს პროცესებს. ეს 2018 წლის პროგნოზებში რო შეგეხიდო, ვიდრე მარიამი დაერევა თავის კითხვებს პონთან მიმართებაში და რომ მიუმატო მთავარ გამოწვევად ინფლაცია და ბიოპი, რომელიც რჩება რეალურად მე მგონი ერთ-ერთ მთავარ თემად ყოველ წელს. შენ კიდევ ხوار დაამატებდი რაიმეს ამ თემას საგადამხდელო ბალანსი რეალურად და ინფლაციის ტარგეტი. ეგორი არის და ინფლაციაზე მე ვფიქრობ უფრო პრობლემები გვექნება ვიდრე ქვემო დონეზე დავწიოთ სხვადასხვა მიზეზების გამო მე ზოგადად მიმაჩნია რომ ჩვენთვის თავარი საფუძვლიანი პრობლემა არის ეკონომიკური ტემპის ამაღლება და მეტიც თუ ვნახავთ ეხა უკვე როცა სტატიას წერდით 9-10 თვე ვიცოდით ეხა უკვე 11 თვე ვიცით და არის 4.8 4.8 გამოვიდეს გასული წლის როდესაც დავაჯამებ და პროგნოზი გვაქცევს 4.5. ანუ წინ კი არ მივდივართ ამ მხრივ, ხო? მოველით რომ გასულ წელს გავსე არ იქნება, უფრო ნაკლები გვექნება. თუ შევასრულებთ გადაჭარბებით, კარგი იქნება რა საიდან უნდა შევასრულოთ, რომ ეკონომიკაში ესეთ მათემატიკური 2x2 4-ია, ყოველ წელს უფრო მეტი ძალისხმევა გინდა, თუნდაც იგივე ზრდას რომ მიაღწევ. იგივე საქმით ვერ გავაკეთებთ წელს, არ ვერ მივახცევთ ისეთ ზრდის პროგნოზს და აქ ვერ ხედავ ახლა ისეთ რაღაც მნიშვნელოვან სიახლეებს ჯერჯერობით 2018 წელს რომ თქვა ეს მოხდება მით უმეტეს საგარეო მდგომარეობაც გასათვალისწინებელია და ბევრი სირთულე ჩდება ეგ ვთქვათ ნავთობის ფასის გაძვირება რაც ჩვენ იმპორტიორები ვართ დამოკიდებული ვართ და ესე შემდეგ და რაც ჩვენი ყველაზე დიდი ჩავარდნა და ნებისმიერი საერთაშორისო რეიტინგი რო ავიღოთ თუ ჩვენებს ესა სამართლებრივი გარემო ესა ნომერ პირველი პრობლემა ჩვენი ეკონომიკური ზრდისთვის და განათლება არანაირი წინსვლა არანაირი მნიშვნელოვანი რეფორმა არ ტარდება და ამიტომ მიჭირს თქვა რომ ეს ამაღლდეს ხო შეიძლება ერთჯერადმა პროექტმა როგორც ანაკლი ან რაღაც კიდე რამოდენიმე ასეულობით მილიონი დოლარი შემოიტანოს და მშენებლობები გაჩქარდეს და ამის ხარჯი მოხდეს, ეგრეთ გადახურების რაღაც ხარჯი, მაგრამ ის საფუძვლიანი როგორც ეკონომიკაში ვამბობთ ხოლმე, ანუ ეკონომიკის დის პოტენციალი რაც არის, ამის ზრდის შესაძლებლობად ვერ ვხედავ. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მინდა თქვენთან ერთად განვიხილო, ეს არის ტურიზმი. ანუ წელს როგორც ვიცით, ტურიზმიდან შემოსავლობა 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, შესაბამისად ყველა ერთმანეთ აღიარებს, რომ ტურიზმის ბიზნესისთვის წლევანდელი 2017 წელი საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა. შესაბამისად, რა ფაქტორებმა განაპირობა ეს უპრეცედენტო შემოდინება ქვეყანაში იმისათვის, რომ სიტყვაზე დინამიკა შევინარჩუნოთ უკვე მიმდინარე წელს. ანუ ალბათ ყველაზე მეტად მუშაობს ის რომ უფრო ცნობადი გახდა საქართველოს მართლა ძალიან ბევრი თანხა იხარჯება ამ პიარზე რეკლამაზე ხო ზუსტად აღარ მახსოვს რომ 10 მილიონ ლარზე თუ რაღაც მეტი არის ყოველ წელს საუკეთესო BBC CNN-ს და ასე შემდეგ გადის საქართველოსზე რეკლამები ფეხი მოიდგეს თქვათ უფრო სამეზობლოში კიდევ უფრო მეტად რამაც თავის დროზე შეგვიწყო ხელი რუსეთ-თურქეთში დაძაბულო ურთიერთობა მაგრამ ამას მოყვა რომ გასულ წელს რუსეთიდან გაიზარდა ყველაზე მეტად მაგრამ აქაც იგივე მომენტია, როდესაც ავედით უკვე 7.5 მილიონი ვიზიტორზე, ამის შენარჩუნება იოლიც არ არის. ამიტომ ზრდის ტემპი ვერ გვექნება 30%, ალბათ არც უნდა მოველოდეს, 10-15%-ით რომ გქონდეს წელს ვიტყოდი, რომ წარმატებული ზრდა იქნება, რაოდენობით რო გადაწყდა ადამიანებში, ეს მაინც ბევრი ადამიანი იქნება, უბრალოდ მე ერთი რაღაც მაფიქრებს, რომ ხშირი გამოკითხვებით არის ესეთი შედეგები, რომ ვერ უკმაყოფილო მიდის და ამას თქვა აღარ ჩამოვალ მეორედ ეს არის მომსახურების ხარისხიდან გამომდინარე მოლოდინი ქონდათ მეტი და აქედან
აღარ უნდა თქვა მეორე ჩამოვიდნენ და ასე შემდეგ. თუმცა არის კონკრეტული ქვეყნები და ჩემთვის უფრო პოზიტივის მოწმეა თქვა ევროპის მიმართულებიდანაც ცოტა ხანს გამოქვეყნდა პოლონეთიდან ჩამოდის ბევრი ადამიანი ბრიტანეთიდანაც კი და ეს არის უფრო ხარჯავი, უფრო მაღალ ბიუჯეტიანი ტურისტები და ჩვენ თუ ჩავანაცვლებთ ეს ხელოვნურად არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მთელი პოლიტიკას თუ მოყვება შედეგად, რომ განვითარებული ქვეყნებიდან უფრო და უფრო მეტ ადამიანებს მოვიზიტავ, შეიძლება ვიზიტორების რაოდენობა სტატისტიკური არც იყოს სამის. თავარია რამდენი ფული დაგვრჩება ტურიზმიდან. ლევან, რაც ახლა არის კურს, ეს იყო 2017 წელს არამხოლოდ ეკონომიკაში, არამედ ქვეყნის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა. რომ გადავხედოთ მთლიან წელს, რამ განაპირობა მისი გაუფასურება წლის განმავლობაში? რა ისეთ გიორგიმ წეგან ახსენა საგანმანათლებლო ბალანსი და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. წლის განმავლობაში, გასული წლის განმავლობაში საკმაოდ გამაუმჯობესებულია ეს მაჩვენებელი. ორი ფაქტორის გამო ძირითადად, ერთი რომ ექსპორტის ზრდა გაცილებით მაღალი ტემპებით ხორციელდებოდა და მოხდა, ვიდრე იმპორტის ზრდის ტემპები. ეს ერთი, მეორე ტურიზმი, რომელიც თქვენ ახსენეთ 2.7 მილიარდი დოლარის ინფლო განხორციელდა ამ დარგიდან, ფულადი გზავნილები და ასე შემდეგ. შესაბამისად, რაღაცა მაკროეკონომიკური ფაქტორები ამ ხნის განმავლობაში, გასული წლის განმავლობაში, რომ რეალურად ასეთი რყევები ყოფილიყო, გამოკვეთილი არ ყოფილა. თუმცა ჩვენ ახლა იმდენად პატარა ბაზარი ვართ, წეგან ახსენა ბესონროდ, რამოდენიმე არათუ ათეული მილიონის რაღაცა კონკრეტულმა ტრანზაქციამაც კი შეიძლება გარკვეული რყევები გამოიწვიოს. ეხლა მე ხშირად არის ხოლმე ეს რაღაცა ბანკების მხრიდან, ან ვიღაცის მხრიდან სპეკულაციის შედეგებია. მე არ მიყვარს ხოლმე ესეთ რაღაცებზე საუბარი და არ ვთვლი, რომ ეს არის თუ ეს არის ესეც სახელმწიფოს ბრალია, ხო? თუმცა მეორე მხრივ სპეკულაცია სავალუტო ბაზარზე ეს ჩვეულებრივი ჯანსაღი ბიზნესია და ვინც ამაშია ჩართული, მოდი დავანაშაულებთ იმათ. შესაბამისად, ასეთი რაღაცები მიმდინარე წლის განმავლობაშიც არ არის გამორიცხული. მე არ გულისხმობ, რომ ლარის კურსი აუცილებლად რაღაცა დევალვირება უნდა მოხდეს, შემდგომი და პერმანენტული, მაგრამ რყევებს ალბათ ადგილი ისევ ექნება. თუმცა მაკროეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოს გაცილებით პოზიტიურ მდგომარეობაშია, ვიდრე ჩვენ ვიყავით შარშან თუ შარშან წინ მithometes. ექსპორტის თემა, რომელიც გამოყავი მარიამის ტურიზმის კითხვასთან ერთად, ლევან ერთ-ერთი თემათაგანია, თითქმის 30%-იან, 29%-იანი ასდათ, ხო, თუ არ ვცდები. რამითა ვიკითხო, შეიძლება ცოტა ეს ძალიან ტექნიკური კითხვა გამომდის, ეხლა დანაკლებად საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის, მაგრამ პროფესიულ დონეზე ექსპორტში არის რეექსპორტის კომპონენტი, რაშიც თავისთავად ცუდი არაფერი არ არის პირიქით, თუმცა რეალურად წმინდა ანუ სუფთა ექსპორტი რა ტერმინოლოგიით გინდა ის რომ გამოვიყენოთ, რამდენად არის ის ზრდადი, რამდენად არის ქვეყანა იმ წარმოებისკენ ლევან გადასული, რომელიც რეალურ საექსპორტო პოტენციალს კი არა, უკვე რეალურ საექსპორტო პროდუქცია შექმნის თორემ ზრდა ერთმნიშვნელოვნად არის, მაგრამ მეორე მხრივ ექსპორტის კომპონენტი მასში დიდია. დიახ. მართალი ხარ, მაგრამ ბოლო ხნის განმავლობაში რეექსპორტი ჩვენთან ძირითადი იყო ავტომობილები. შესაბამისად, ამ ავტომობილების ბაზარზე გარკვეული ცვლილებები, რომელიც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მოხდა, ეს ნაწილი საკმაოდ გაცილებით შეამცირა. თუმცა მეორე მხრივ, ანუ მისი ფაქტორი ამ შემთხვევაში არ არის იმდენად გამსაზღვრელი, რამდენადაც ეს იყო, თქვა, მთლიან ექსპორტში წინა წლების განმავლობაში. თუმცა მეორე მხრივ, რეალურად ჩვენი ადგილობრივი წარმოება და მithometes ექსპორტზე განკუთვნილი წარმოება საკმაოდ შეზღუდული რესურსებით და მიმართულებებით არის და მოცულობაც საკმაოდ შეზღუდულია. ჩემის აზრით პირველ რიგში ექსპორტს ხელი შეუწყო, რამდენად ეკონომისტები დამეთანხმებიან საზოგადოებისთვის შეიძლება ცოტა უცნაურად ჟღერდეს ლარის დევალვაცია. რომ ამით ჩვენი პროდუქცია ძალიან გაიაფთა
იმ ქვეყნებში, რომელშიც ანუ ძირითადი მიმზიდველობა სწორედ ამან სტიმული ამან ეკონომიკური აქსიომაა, რომ ერთადერთი არა, მაგრამ ვინც ხეირობს. ხო, სპეკულაციების მიღმა არის სწორედ ექსპორტიორები. ვალუტის დევალვირების. 2018 წელს რომ დავბრუნდეთ, ისევ არის თუ არა წელს უკვე მთავარი გამოწვევა ლარის კურსის მერყეობის სიდიდის შემცირება, ანუ როგორია ვარაუდები? ეს უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში გულისხმობ მონეტარული თუ ფისკალური ხელისუფლების ძირითადი პრიორიტეტი, ვინაიდან ეს იწვევს მოქმედებს როგორც ინფლაციაზე, ასე მოლოდინებზე, გეგმებზე და ასე შემდეგში. სამისად ეს უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენ ვახსენეთ გარე ფაქტორები. ხო, წეღან გარე ფაქტორები იყო, მაგრამ გაცილებით ნაკლები გასული წლის განმავლობაში ვიდრე წინა პერიოდში. ძირითად გარე ფაქტორად ამ შემთხვევაში რჩება ნავთობზე ფასები, მაგრამ ნავთობზე ფასების ზრდა როგორც დადებითად მოქმედებს, უარყოფითად და დადებითად მოქმედებს. და გააჩნია როგორ შევწოდავთ ამას, ხო? უარყოფითად მოქმედებს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ იმპორტიორები ვართ და აქედან გამომდინარე გვიძვირდება საწვავი, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე გადაეცემა ის სხვა საქონელს თუ მომსახურეობას, მაგრამ მეორე მხრივ ამ ფასების ჩვენი ძირითადი სავაჭრო ეკონომიკური ქვეყნები ჩრდილოეთის მეზობელი და აზერბაიჯანი სწორედ მათი ეკონომიკა სწორედ ამ სფეროზე დგას. შესაბამისად ეს იქ ეკონომიკურ მდგომარეობას ასტაბილურებს და აქედან გამომდინარე პოზიტიურად მოქმედებს საქართველოს ეკონომიკას. ასე რომ ეს გარკვეული ესეთი სასწორებით არის. ეს ექსპორტზე მომაკვდა სანამ მარიამის შემაჯამებელ კითხვას დასვამს. რას ფიქრობ თვითონ ექსპორტის სტრუქტურასთან დაკავშირებით? შენი მოსად ბევრჯერ კი გვილაპარაკია ამ თემაზე, მაგრამ ეს იმას ვამბობ, ჩვენი ექსპორტი კოლონიების დროს რო აფრიკა ასიის ქვეყნებს ჰქონდათ, იმიტომ რომ მას აკრძალული ჰქონდათ კოლონიზატორები და ნაწარმი გაეტანათ. აუცილებლად ნედლეულია სოფლის მეურნეობა უნდა გაეტანათ ექსპორტზე. ჩვენ არავინ არ გვიგზავნა ნაწარმი რომ გავიტანოთ, მაგრამ თითქმის მარტო სოფლის მეურნეობა და ნედლეული გაგვაქვს, იმიტომ რომ ვერ ვაწარმოებთ ვერაფერს კონკურენტ უნარიანს. ქართულმა პროდუქტ ავეჯი იქნება, ტექნოლოგიები იქნება, ანუ ავტომობილებზე და რაღაც მეტია საუბარი, რომ აჯობოს თუნდაც რაღაც მეორე ხარისხოვანი ქვეყნების ესე თქვა ეკონომიკის წარმოებულებს. ესა უდიდესი პრობლემა, მაგრამ მეორე კიდე უფრო გასაკვირი ის არის, რომ რატომ არ იყენებს საქართველოს ტერიტორიას ცნობილი ბრენდები წარმოებისთვის. აქ წარმოებული პროდუქციის გაყიდვაც ჩვენი ექსპორტი იქნებოდა სავსეა უკვე ქართული ბაზარი რუსეთში აწყობილი ტექნიკით. მაგალითად LG და Samsung-ი, როგორც მახსოვს, უკვე ყველაფერი საქართველოს შემოდის რუსეთშია აწყობილი, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ბიზნეს გარემოწი მეზობლებს კი არა, ლამის სოფლიოს ჯობი ვარ და რო ავიღოთ გადასახადების დონე, რეგულაციების დონე მართლაც ერთ-ერთ ყველაზე დაბალია მსოფლიოში, რო ავიღოთ თქვა თავისუფალი ვაჭრობა, ანუ თავისუფლად შესვლა ბაზრით მთელ ევრაზიის კონტინენტზე გვაქვს ფაქტიურად და დანარჩენ მსოფლიოს და კიდე პრეფერენციულ რეჟიმებში, შრომი ფასი ან სამუშაო ძალა იაფია, ენერგორესურსები იაფია. არავინ არ შემოსულა ცნობილი ბრენდი, არაფერი ფაქტობრივად საქართველოში არ იწარმოება. პრობლემა არის, რაც ობიექტური პრობლემაა, უსაფრთხოება, რუსეთის რაღაცა, ნუ ამაზე ვერ დავაბრალებ კონკრეტულად მთავრობას და მეორე რაც წეღამ თქვი, ისევ რისკები, ესაა კანონის უზენაესობიდან გამომდინარე რისკები. ამის გამო არ შემოდიან. ევროკავშირში ყველაზე თავისუფალი ეკონომიკა აქვს ირლანდიას, მაგრამ საქართველოს რო შევადოთ ირლანდია ძალიან დიდი გადასახადი რეგულაციები და მთელი ევროკავშირის ქვეყნები და გადადის კომპანიები ირლანდიაში, იმიტომ რომ მასთან ახლავს დემოკრატია და კანონის უზენაესობა და განათლების რაღაც საშუალო დონეც მაღალი და ეს გჭირდება ექსპორტი რომ გაიზარდოს. არა აუცილებლად ჩვენ ქართული ბრენდების შევქმნათ, შეიძლება მოვიდეს თავის დრო როგორც თქვა ესე განვითარება დაიწყო. დღეს თქვა ტაივანს აქვს თავისი ბრენდები, თქვა ასერი, ასუსი, რაც საქართველოში თქვა ნოუთბუქებია. სამხრეთ კორეას ხო საერთოდ LG, Samsung, Kia, Daewoo, მაგრამ თავიდან ესე არ დაუწყიათ, ხო? თავიდან ის იყო საუკეთესო ადგილი თუნდაც უცხოური ბრენდებისთვის. ჩვენ რა ეს პრობლემები არ ქონდეს პოლიტიკური სამართლებრივი პრობლემები, მე 100%-იანი გარანტიით ვიტყვი, რომ iPhone-იც საქართველოში გამოვიდოდა, Samsung-იც საქართველოში გამოვიდოდა და რა ვიცი, აი ნებისმიერ ცნობილი ბრენდს აქენდომებოდა, წარმოებოდა, ჩვენ ვიქნებოდით ნეტ ექსპორტიორი, როცა ვართ ხა იმპორტიორი.
კარგი, მადლობა მეგობრებო, გადავაშორეთ. რა გითხრა? ითქვასაც დავსვა, იმიტომ რომ ისე ფორბსის სტატიაზე დაყრდნობით მინდა ვთქვა, რომელიც ასოებებს ნამჩვადის დაწერილია და ეხება იმ ქვეყნების მოსახლეობას, რომელიც 2017 წელს ყველაზე მეტად გამდიდრდნენ. მგონი საინტერესოა, რომ მოასწარი მისი უკვე პრეზენტირება გასულ კვირაში, მაგრამ ფესო, რა მაგალითი შეგვიძლია ავიღოთ ჩვენ საქართველოს და რამ განაპირობა მათი გამდიდრება? ხო, ერთი პარადოქსული საიდანაც მაგალითი არ უნდა ავიღოთ ლიბია, რომელიც პირველ ადგილზეა. იმიტომ რომ ომი და არეულობა იყო და არაფერი არ ხდებოდა და ეხლა რაღაც გამოცოცხლა სიტუაცია სტაბილურობის გამო და შემოსავლებაც დაიწყო, მაგრამ დანარჩენ 9 ქვეყანას თუ ვნახავთ, რაც ტოპ 10-ში ავიღეთ, ყველა არის მაღალ განვითარებული ქვეყნები. და მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყნებს არ აქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, იმდენად დიდია დაგროვილი შემოსავალი, ცოტათი რაც რომ გაიზარდოს, რიცხვში გაძლევს დიდ ზრდას, მაგათ $60,000 დაახლოებით ამერიკაში ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი და 1%-ით რომ გაეზარდოს ამერიკელ შემოსავალი $600 ესდება და საქართველოში რო საშუალო ადამიანის შემოსავალი $600 გაეზარდოს დაახლოებით რო არ შემეშალოთ 15%-იანი ზრდა უნდა გქონდეს, ხო? ეგ 1% საკმარისი აქვს 15. ეს ამ პრინციპის გამო არის, რომ სწრაფად იზრდება, თუ ნახავთ, ესე ვთქვათ, დოლარებში, ჩვენ მდიდარი ქვეყნების შემოსავალს, ამ შეიძლება ითქვას, რომ მდიდარი ქვეყნები კიდევ უფრო სწრაფად დიდრდებიან სინამდვილეში, ვიდრე ღარიბები და ეს პროცენტების შედარება ეკონომიკური ზრდის არ არის ბოლომდე გამართლებული. თან ახასიათებს ის, რომ ქვეყნის მოსახლეობა არ იზრდება, ძალიან ცოტა ტემპით იზრდება და გაზრდილი შემოსავლები ნაწილდება ისევ იმ რაოდენობის შემოსავლით. მაგრამ ეთიოპიის ეკონომიკა ყველაზე სწრაფად იზრდება, მაგრამ 3-4 მილიონი იზრდება მოსახლეობაც ამავე დროს. 20 მილიონით იზრდება ინდოეთის მოსახლეობა ყოველ წელს და შთანთქავს ამ გაზრდილ შემოსავლებს. მადლობა მეგობრებო, გადავაშორეთ ყველა დროს, აუცილებლად ამ კვირაში ვატყობ კიდევ ერთხელ შევხვდებით კიდევ ერთ თემას ამ მიმართებაში, რამდენიმე ვერსია და პროექცია, რაც გავიარეთ საქართველოს ეკონომიკის შესაძლო განვითარებაზე. მადლობა ბესონ ნამჩავაძეს და ლევან ქისტაურს სტუმრობისთვის, მადლობა მარიამ ადამიანს პარტნიორობისთვის.